Так, жалба. Бас яру сваро. Иди да устави ше кафири фа. Ара. Ва кул лаху ба каура ленге. Бас ра устари иди ке тери си ба устари да се тарачи ако. Кола че чо га бас да болице. Иди ке тери си ба да устра та адамияни иншалла туге арасто узазиан гас со узазе да вадаго. Сицули ли адай будот? Шури адай будот? Არა შეგორს არ შეიძლება რომ წენა სიძულვილი და შური ერთად ერთში იყოს ვერ იქნება აქ წენა უნდა იყოს ან მეორე მხარე უნდა იყოს ამიტომ სიძულვილი და შური ორწორე ადამიანს არ შეუძლია რომ გულში ყოდეს ჩაგუდებული ეული ფისახოა აიშა მასალალაუ ალეი ვასალამი გვახსოვს შეიძლება ნებისმიერი პასუხისმგებლობა, ნებისმიერი საქმე, დროებით არის ჩვენზე მომადებული, ამიტომ ეს ჩვენთვის არის ერთგვარი აბუსტარი. ჩვენი წარჩინება, ჩვენი საჩო, სიცოცხლე და სიკვდილი გამშენდა ისლამთან. ჩვენი ჯანმრთელობა, ჩვენი ბედნიერება, ჩვენი ოჯახური ცხოვრების წარღადებაც გამშენდა ისლამთან. რაიშ რომ არის გვახსოვს.